shouts of space. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ტაბულას, ეს თეორემა, მე თამარ ჩერგოლეიშვილი ვარ. ვამზადებ ტელეპროექტს. ამაზე მეც ვერაფერს გეტყვით, რამე თუ დაზუსტებული არ გვაქვს. თუმცა დაზუსტებით შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმუმ ახალ წლამდე და ყველაზე ადრე ერთ თვეში მე გამოჩნდები. ალბათ ყოველკვირეულად. ეს განცხადება ბიძინა ივანიშვილმა დღეს საჯარო ბიბლიოთეკაში თავისი ახალგაზრდული პროგრამების პრეზენტაციისას გააკეთა. ტაბულას უკვე დიდი ხანია სურს მაყურებელს ხარისხიანი იუმორისტული გადაცემა შესთავაზოს. მაგრამ მდე ვერ იპოვა შესაფერისი წამყვანი. სწორედ ამიტომ გვინდა იმ ბრძენკაც, ბატონ ბიძინას, ჩვენი ეთერი დავუთმოთ. რამე თუ დარწმუნებულები ვართ, რომ ამ გადაცემას აქვს პოტენციალი საერთაშორისო აღიარება მოიპოვოს. ამისთვის კი მზად ვართ ინგლისურად ვთარგმნოთ და უცხოურ ბაზარზე გავიტანოთ ეს უნიკალური ტელეპროექტი. თუმცა ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ კომედიური ჟანრით ივანიშვილის გარეშეც განებივრებულები ვართ ახალი ამბებისა და პოლიტიკურ ток-შოუთა მაყურებლები. ციხის ყოფილი ბადრაგი, რომელიც ცოტახნის წინ მოსკოვში სიმამაცისთვის და მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის დასრულებაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვეს, გუშინ კიდევ ერთხელ მოექცა საზოგადოებრივი ყურადღების ცენტრში. მიზეზი რუსთავი ორის ეთერში გასული ფარული ჩანაწერებია. პოსკრიპტუმში გასულმა საუბრებმა პასუხი გასცა კითხვას, თუ როგორ მოიპოვა ადამიანების მწამებელმა ბედუკაძემ ხელ შეუხებლობა. დაახლოებით ერთი წლის წინ ტაბულამ მაშინდელ პრემიერს კითხა ამის შესახებ. ფილე ტაბულა, ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენი ხელისუფლების დროს ბრალი მოეხსნა ვლადიმერ ბედუკაძეს, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა წამებაში, ასევე საპროცესო შეთანხმებები გაფორმდა წამებაში უშუალოდ მონაწილე პირებთან და მათი ნაწილი უკვე თავისუფალია. ხომ არ თვლით, რომ ეს მომავალში წამებას წაახალისებს, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა იციან უშუალო მონაწილე შემსრულებლებმა, რომ თუ გამოდება საპროცესო შეთანხმება წაახალისებს, საპროცესო შეთანხმება ამ ადამიანების ბრალეულობის მოხსნა ან მათი გარეთ გამოშვება საპროცესო შეთანხმების საფუძველზე მომავალში წამებას წაახალისებს. გამომდინარე იქიდან, რომ მათ იციან, რომ თუ გამოძიებასთან ითანამშრომლებენ, ესეთი მძიმე დანაშაულის კი შეიძლება მიეტევოთ, როგორიც არის წამება. ვისაც ჩადენილი ქონდა წამება, ესეთებსთან დადეს დიახლოა ადამიანთან საპროცესო შეთანხმება გაფორმდა და საპროცესო გაფორმდა რა ადამიანთან, მე ზოგადად ვიცი, უკაცრავად გამიჭირდება პასუხის გაცემა, რამე თუ დამტკიცებულია, რომ კონკრეტულად პიროვნებას ადამიანის წამებაში ჰქონდა მონაწილეობა მიღებული და მათთან საპროცესო შეთანხმება გაფორმდა, მე გეთანხმები თქვენს კითხვას, მეც უერთდები. თუ ეს ესეა, მე დამატებით გამოიკვლევა, ამას ესე არ უნდა იყოს. თუ თქვენ ეს გაფრთხილებაში, რომ ადამიანი წამებაში ღებულობდა მონაწილეობას და ის საპროცესოთი გამოუშვეს, თუ ეს ესეა ფაქტები, მე გეთანხმები თქვენ და მეც დავინტერესდები ამით, დამატებით თქვენს მოგაზრდით ინფორმაციას. თუ ამის ფაქტებია დადებული, ასე არ უნდა იყოს, მეც უერთდები თქვენს კითხვას. ტაბულას კითხვიდან ორ დღეში ივანიშვილმა განცხადება გამოაქვეყნა, სადაც ბედუკაძის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისგან სრულად გათავისუფლება დაგმო და მაშინელ მთავარ პროკურორს არჩილ კბილაშვილს მწამებლის საქმის გადახედვისკენ მოუწოდა. ეს მოწოდება ისეთივე შეუსრულებელი დარჩა, როგორც დაპირებები ტარიფების განახევრების, პენსიების გაორმაგების, ყველა სოფლისთვის 5 მილიონისა და სოლარიუმების ჩუქების და უფასო ფულის დარიგების შესახებ. როგორც ირკვევა, მწამებელი ბედუკაძის ხელშეუხებლობა რუსული სპეცსამსახურების ხურების წარმომადგენლებმა უზრუნველყვეს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ამის ამადასტურებელი ჩანაწერები. ხო და იტოქში თითონეს კველაშვილი საკმაოდ კარგად არის განწყობილი, ამას გვზნობ შენდამი. ხო და თვითონ დაუძახა იმ წარიეშულს და იმას, მე ვერ წარმოვიდგენდი ახლა ესენები შენთან დაპირისპირებულები არიან ან რაღაცა უნდა გვარდა. რავიცი, ხო რაც ველაპარაკე და როგორც ველაპარაკე, არაფერი ცუდი არ გამომჟღავნებია ამ წარიშულს და იმას. და არ დავწერო მე არც რომ მომდიარ ამას მითხი,
Tu a rasvaram bi masim misemena mazo, bato brunde bi met kira. Arara, a akar kinda, ko imde jerit ko ekro una chamo ide daraga sa kesmista. A garo che maga se Igor aro la para kota home, ra ai bauti wardaro armodistaro ka kashar jda mere situacija, ra. Khuda, a bolo ego pro isare da kuya, ro molo zna chamo khuda molo zna taketan ganska de basro chamo bedi, ra. A ro kuch me damaka beben kule variant chine chamo. Ხებნას ხო გიხსნით და რანაირად დაგაკავებენ თო არ გადამრიო და ბიჭო რა ეხლა უნდა გააკეთოს განცხადება ინტერპოლი ზებნასო და დაგაკავებენ რა რას ქვია განცხადება კაპეზეში მიხავ ხარ მე რა თუ რა ხდება თო აი ხათუნა რა წეს თუ საქართველოში დაბრუნდები პროკურატურა აკვეთის ღონისძიება შეგიცვლის და როგორ დაბრუნდები კაცო აეროპორტში ხო უნდა ჩაჯდე თვითფრინავში და საზღვარზე რო გადახვალ ხო ბელგია გიჭერს კაცო ბელგია აღარ დამიჭერს აქ ინტერპოლი ზებნელი აღარა ვარ Я что хочу спросить, вот когда в этом были мы около консульства грузинского, короче, Ромитхари, им ладу бедукидер, чем битеми элапаракеби я накидал, мы не элапаракеба, Москва, нам ладу, бедукидеруа. Который... Раткинда, вина элапаракеба, элапаракеби я, Москва, вина ладу, билетти на ладу, и как Бельгия, что на тумору, давай, бедукидер, да. Да и скапа, вина смолгеби я. ციხის სკანდალსა და რუსულ სპეცსამსახურებს შორის კავშირი პირველად გუშინ არ გამოკვეთილა. ერთი წლის წინ სწორედ მაშინ, როდესაც ბიძინა ივანიშვილი ბედუკაძის საქმის გადახედვას ითხოვდა, ტაბულას ინტერვიუ მისცა ერთ-ერთი პუტინისტური ორგანიზაციის პოლიტიკურმა მდივანმა გიორგი ლომიამ. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ინტერვიუ. 9 ივლისის გამართულ ბრიფინგზე მთავარმა პროკურორმა არჩილ ტბილაშვილმა განაცხადა, რომ ციხის ცნობილი კადრები ვლადიმერ ბედუკაძემ გიორგი ლომიას 2011 წლის სექტემბერში გადასცა. მთავარი პროკურორის განცხადების შემდეგ ტაბულა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკურ მდივანს გიორგი ლომიას დაუკავშირდა. ჩვენთან საუბარში გიორგი ლომიამ განაცხადა, რომ ციხეში გაუპატიურება სისტემური ხასიათი არ ჰქონია. ერთ მე არ ვიცოდი, რომ ციხეში მსგავსი რამე ხდებოდა, იმიტომ რომ მე ციხეში ვიჯექი წელიწადი და 9 თვე ვიჯექი ციხეში და 10 თვე ვიჯექი ზონაზე. მსგავსი რამ მე არ მინახავს არასდროს, არც გამიგია, მოდით ასე ვთქვათ. კარანტინის კადრებზე არ მაქვს საუბარი. ხო, კარანტინის კადრებზე არ მაქვს საუბარი, მაქვს საუბარი იმაზე, მაგრამ მსგავსი რამე თუ ხდებოდა ციხეში, ნამდვილად ნახე პირველად მაშინ სექტემბერში. სისტემური სახე ამას არ ქონდა. იმიტომ ანუ გაუპატიურება სისტემური სახე არ ქონდა? აი მე რას გეუბნებით, რომ სისტემური სახე შეიძლება ვთქვათ ვინმე მითხრას, რომ ამას კიდე სხვას ჩადიოდა ვთქვათ, მაგრამ ამის მტკიცებულება ჩვენ არა გვაქვს. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მე ვერ ვამტკიცებ, რომ ეს სისტემური დანაშაულია. აქ მხოლოდ პიროვნული დანაშაული ჩანს. სისტემური დანაშაული დამტკიცდა კარანტინის კადრებით. გიორგი ლომია ამბობს, რომ ბედუკაძე ციხეში გაიცნო და დაუმეგობდა. გაუპატიურების კადრების შესახებ ლომიას მტკიცებით ბედუკაძემ თავისი ინიციატივით შეატყობინა. ბედუკაძე გაიცნეს ციხეში. მე ვიყავი პატიმარი, ყოფილი პატიმარი ვარ ეს ერთ. მომივიდა რეჟიმის დარღვევა, ასე ვთქვათ, საკანში და ჩამწიეს, ჩამიყვანეს კარანტინში. კარანტინში მე გაიცნე ბედუკაძე. მე წელიწადი და 3 თვე გაგრძელდა ჩვენი ურთიერთობა თვითონ ციხეში. ერთმანეთთან ჰქონდა კომუნიკაცია ციხეში. ციხის შემდეგ მოვინახულა სამამთავროში, ის მკურნალობდა და სექტემბრის შუა რიცხვებში კაფეში მან მე მითხრა, რომ 2010 წლის ბოლოს მათ დაურიგეს კამერები, ანუ ყველა დპნკას. დაურიგეს ჩვეულებრივი ვიდეო კამერები და ისინი იღებენ წამებაზე არ იყო საუბარი, იღებენ ყველაფერს იმას, რაც კი ხდება კარანტინში, ანუ ციხეში. როგორც კარანტინზეა საუბარი და არა კორპუსებზე. ასე მან მითხრა, რომ ასე აქ ორი კასეტა წამოღებული. მე ვთხოვე, რომ თუ საიდუმლო არ არის მაჩვენე მეთქი. მითხრა, რომ საიდუმლო არ არის, გაჩვენებ მაჩვენე კასეტა, ვნახე, მე ვთხოვე, რომ ასლს გადავიღებ. ერთ კასეტას დავიტოვებ მთლიანად, ან ორიგინალს და მსგავს კასეტას გაგატან და ელექტრონულ კოპიას გავაკეთებ მთლიანად ორივე კასეტიდან. ამაზეც თანხმობა განაცხადა და გავაკეთეთ ეს. ტაბულას კითხვაზე დაინტერესდა თუ არა, რატომ აწამებდა ადამიანებს ბედუკაძე, ლომია პასუხობს. მე კითხვა დავუსვი თუ არ ვცდები. კითხვა იყო, მან ცოცხლის კადრებს თუ გახსოვთ, ხო? ეგ იყო ფსიქიკურად შეშლილი ბიჭი. უბრალოდ იმაზე ვკითხე, რომ მეთქე, ნუ ამას რაღაც ერჩობით, თქვათ, იმ რომ ფსიქიკურად შეშლილია, თქვათ, და ცოცხლი რა თუნდა. ხო. ერთი ეს კითხვა დავუსვი. დანარჩენზე არაფერი არ მიფიქრე. მან მიპასუხა, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ მე მიპასუხა, მე მგონი, რომ უფრო უარეს ჩადიოდნენ სხვებიც მანდ რა, ანუ სხვა.
ეს კითხვა არ დამისვოს მისთვის მე. არ დამისვოს ეს კითხვა? არა, ეს კითხვა არ გამიჩნდა, პირიქით გამიჩნდა სხვა ბევრი კითხვები, რომელიც თქვა, აი როგორ შეიძლება ახლა ამის გამოყენება, როგორ შეიძლება ამის გამოყენება ისე, რომ არ დაზარალდეს, თქვა, არ დაზარალდეს ჩვენ, არ დაზარალდეს ხალხი და დაზარალდეს მხოლოდ ის გუნდი, თქვა, რომელიც ამას ჩადის. ტაბულა დაინტერესდა თუ რატომ არ გაასაჯაროა ეს კადრები არჩევნებამდე. პასუხად ლომია ამბობს, რომ შესაბამის დროს ელოდებოდა. მისი მტკიცებით ბედუკაძის მიერ გადაღებული გაუპატიურების კადრები შეიძლება ერთი ადამიანის დანაშაულად ყოფილიყო მიჩნეული, ამიტომ ის კარანტინის კადრების მოპოვებას ცდილობდა. ჩვენ ხვდებოდით, რომ მხოლოდ ბედუკაძის კადრები ეს არის ერთი პიროვნების დანაშაული. ანუ ჩვენ თქვათ გადაუხადეთ ფული ბედუკაძეს, იტყოდნენ მე ესე, გადაუხადეთ ფული ბედუკაძეს. ბედუკაძემ აწამა ეს ხალხი პატიმრები, სინამდვილეში ციხეში მსგავსი არაფერი ხდება და ამით დამთავრდებოდა ყველაფერი. ჩვენ რომ ასე მიგვეტანა კადრები რომელიმე ტელევიზიაში, მოხდებოდა ორი რამ. ანუ ორიდან ერთი რამ მოხდებოდა. ან არ გაასაჯეროებდნენ საერთოდ, ან თუ გასაჯეროება დაიწყებოდა, ანუ ხუთ წუთში ტელევიზია რაც მოუვიდა იმეც ფაქტურად მსგავსი რაღაცა მოუვიდოდა იმ ტელევიზიას. მე რეიტყოდნენ რომ ეს იყო ფალსიფიცირებული კადრები, ანუ დადგმული სპექტაკლი იყო რაღაც და გაძლიერდებოდა სისტემა. და ჩვენ აღმოჩნდებოდი ძალიან ცუდ დღეში. მე როგორც შიგნით ეს კადრებს ვერ ამერ გადაიღებდა და ნუ ბუნებრივია ლიკვიდაცია მოხდებოდა იმ წევრების ფინანსებით ამ საქმეში თუ უბრალოდ დაჭერა ეს ღმერთმა იცის. რაც შეეხება გაწელოს, თქვათ, გაწელილი არ იყო, კარგად დადგმული, კარგად გააზრებული, კარგად დაგეგმილი პროცესი იყო. ჩვენ გვჭირდებოდა каранტინის კადრები და ამ каранტინის კადრების მოპოვებაზე დავიწყეთ მუშაობა ივლისის შუა რიცხვებიდან. აკუბია მუშაობდა სამ დღეში ერთხელ და ჩვენ პარასკევი დღე გჭირდებოდა, ეს გამოდიოდა რომ თვეში ან ერთხელ ან ორჯერ უწევდა პარასკევს მორიგეობა მას. ორი ჩავარდნა ჰქონდა, იმიტომ რომ პარასკევი დღეს რო ანუ რომ მოუწია მუშაობა თქვა, იგი აკუბია გადაიყვანეს კორპუსზე და каранტინთან შეხება არ ჰქონდა, მაგრამ ბოლოს 24 აგვისტოს, როდესაც ჩვენ უთხრეთ რომ ეს არის ბოლო დღე ფაქტიურად, იმიტომ რომ სექტემბრიდან პროცესები უნდა წავიდეს უკვე და ჩვენ სულ რომ ვერ გადავიღოთ каранტინის კადრები კიცუდია, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ დაგვარტყან ამავე კადრებით, რაც ჩვენ გვაქვს, მაგრამ შენ ფარულავა და ბედუკაძე რო წარდგებით სასამართლოს წინაშე ბრიუსელში შეიძლება სამი მოწმის ჩვენება, ანუ იყოს რაღაც ნუ უფრო წონიანი თქვა და სასამართლო მიიღოს რაღაც რეალური გადაწყვეტილება. ეს იყო გეგმა B, ანუ ამაზე არც ვფიქრობდი, არც გვინდოდა რომ ყოფილიყო. ამიტომ მე მას ვუთხარი რომ 24 აგვისტოს რომც ვერ მოახერხო, თქვა ესე ჩავარდნა იყოს, უბრალოდ დაწერე განცხადება, წამოდი იქიდან, რომ შენი გადაყვანა მოხერხდეს, ფარულავას ისე გადავიყვან, თქვა არის განცხადება საჭირო რომ ეჭვი არ აიღონ. ხო და მოხდა შემდეგი რამ. ჩავიდა каранტინში, აგზავნიდნენ კორპუსზე და უთხრა აკობიამ რომ მე კორპუსზე არ გადავალ, ის უბრალოდ კორპუსზე კი მივდივარ, მაგრამ მე განცხადება მინდა დავწერო, რომ ხვალიდან უკვე სამსახურში აღარ გამოვალ. არ მინდა აქ მუშაობა. მაშინ მეუბნებიან რომ თუ შენ მაინც მიდიხარ, მაშინ დარჩია каранტინში დღეს სხვას გაუშვებ კორპუსზე, ჩამოვა უფროსი მოაწერეს ხელს შენ განცხადებაზე და წახვალო. დარჩა каранტინში, ამ დროს დაინახა რომ შემოდის მკურნალიძე დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. რო დაინახა მკურნალიძე შემოდის, ავიდა მეორის ესა დაუკავშირდა შიდა ნომრით ფარულავას, ჩვენ ფარულავას შევატანიოთ კამერა მხოლოდ იმიტომ რომ ფარულავას არ ჩხრეკნენ. იმიტომ რომ ფარულავა უკვე ადმინისტრაციულ კორპუსში მუშაობდა და ადმინისტრაციაში მუშაობდა და каранტინთან შეხება აღარ ჰქონდა, ანუ პატიმრებთან. ამიტომ მას ჩხრეკა არ ეკუთვნოდა. ამას ჩხრეკნენ. რო ავიდა დაურეკა ფარულავას და შეხვდნენ ნეიტრალურ ტერიტორიაზე, ფარულავამ მისცა ის კამერა, რა ქვია, ღილის ფორმის კამერა. ამ კამერით აკობიას ვავარჯიშებდი, აქ რუსთაველზე ხოთაშორის 4 ტრენინგ დღე ჰქონდა, ასე ვთქვათ, და მე საბოლოო ჯამში დაამუღამა გადაღება ისწავლა. გადასცა ეს კამერა, მაგრამ აკობიას შარვალი არც მია ის, რომელიც მე მას ვუყიდა სპეციალურად ამ კამერისთვის დამზადებული. მან თავისი შარვალი გაჭრა, დაიმაგრა ეს კამერა, ჩავიდა ქვემოთ და გადაიღო უკვე ის ყოველთვის ცნობილი каранტინის კადრები. ლომია ტაბულასთან საუბარში ამბობს, რომ აღნიშნული ოპერაციის ფული საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერმა დავით თარხანმოურავმა გაიღო. ანუ ვინ ხარჯებდა ფულს? ბატონი დავით თარხანმოურავი. თავიდან ბოლომდე ეს ოპერაცია იყო მის მიერ დაფინანსებული. თანხები რაზე იხარჯებოდა? ეს იყო კონსპირაცია, ეს იყო თქვა აპარატურის შეძენა, ეს იყო გადაადგილება, ეს იყო ადამიანების გადაყვანა და ანუ ამ ყველაფრის მომზადება, ეს ყველაფერი ხო ხდებოდა არა ერთ დღეში და არა ერთ თვეში, ეს თვეების მანძილზე ხდებოდა ეს ყველაფერი. ამიტომ საკმაოდ სოლიდური თანხა დაიხარჯა. მე იქ ადვოკატის აყვანა იქ, ნუ უამრავ ერთ სიტყვას ხარჯი იყო დიდი. ეხლა მე არ ვიტყვი რომ მილიონებზეა საუბარი, მაგრამ სოლიდური თანხა ეხლა ჩვეულებრივი მოქალაქე ამას ვერ შეძლებდა.
ყოფილ საბჭოთა დისიდენტთან თამარ ჩხეიძესთან ვისაუბრებთ რუსულ კვალზე ქართულ პოლიტიკაში. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, გესმით ჩემი? კი, მესმის. მადლობა გიხდით თეორემაში მონაწილეობისათვის. მანამდეც არსებობდა, მაგრამ გუშინ გამოქვეყნებულმა ჩანაწერებმა კიდევ უფრო გაამყარა აზრი იმის შესახებ, რომ ციხის სკანდალში რუსული სპეცსამსახურების კვალი იკითხება. რატომ არ ჩიეს ციხე თქვენი აზრით? როგორც ჩანს, საერთოდ რუსულ სპეცსამსახურებს და რუსულ აი პოლიტექნოლოგიებს, ვინც იყენებს თელ აი ამ წრეს, ვინც მართავს საქართველოში პროცესებს, ყოველთვის კარგად ყველა ეტაპზე შეიძლება ითქვას აი პოსტსაბჭოთა, საბჭოთა კავშირის ბოლო წლების და პოსტსაბჭოთა პერიოდის განსაკუთრებით გამოვყოფ ამ შემთხვევაში, ძალიან კარგად აქვთ შესწავლილი ზოგადად რაზე რეაგირებს უფრო მეტად და რის მეშვეობით იმართება ქართული საზოგადოება. როგორც ჩანს, ბევრი ფიქრისა და გარკვეული ვარიანტების განხილვის შემდეგ ეს ვარიანტი შეარჩიეს, ჩათვალეს მგრძნობიარე თემად რაღაცნაირად, აი ეს გაუპატიურების საკითხი თუ რაღაც ჩათვალეს მგრძნობიარე თემად, რაზეც შეიძლებოდა მთელი ქართული მოსახლეობის აყოლება, ძალიან დიდი ნაწილის ამ მოსახლეობის აყოლება, იმიტომ რომ ზოგადად ასეთი თეატრალიზებული წარმოდგენებით ძალიან წარმატებით იმართება ქართული პოლიტიკა სამწუხაროდ და იმართებოდა ჯერ კიდე 80-იანი წლებიდან დაწყებული. ამ საუბრებიდან ნათლად ჩანს, რომ შუამავალი ხელისუფლებასა და ბედუკაძეს შორის არის იგორ გიორგაძის თანამებრძოლი, ახსენებს კიდეც იქ საუბარში ბატონი დავითაია, რუსული სპეცსამსახურების წარმომადგენელი ზაზა დავითაია. კავშირი რუსულ სპეცსამსახურებსა და ხელისუფლებას შორის მხოლოდ ამ შემთხვევაში არ იკვეთება. იგივე ზაზა დავითაია, ტრისტან წითელაშვილი და ხელისუფლება ერთიანი ფრონტით მოქმედებენ, მაგალითად თავისუფალი ზონის წინააღმდეგ. ის კი არა ცოტა ხნის წინ პრემიერმა ღარიბაშვილმა გვისაყვედურა კიდეც მედიას, რომ ზაზა დავითაიას მიმართ სოლიდარობას არ ვავლენთ. როგორ ფიქრობთ, ეს ალიანსი ტაქტიკურია თუ სტრატეგიული? ტაქტიკურია თუ სტრატეგიული? უბრალოდ ყოველსა სტრატეგიულია, რა თქმა უნდა, მაგრამ საერთოდ თლიანად, რო ვთქვათ, თლიანად თანამშრომლობენ. ზოგ შემთხვევაში თითქოს ამას აქვს დაპირისპირების ხასიათიც, იმიტომ რომ ვთქვათ, ისეთი ორგანიზაციები, როგორც არის ასავალ და სალავალი და ობიექტივი თუ პატრიოტ ალიანსი, რა ქვია, არ ვიცი, ამათ ზოგჯერ აქვთ პოზიცია გარეგნულად უფრო რეაქციული და უფრო აგრესიული ვიდრე ხელისუფლებას. მაგრამ სინამდვილეში ხელისუფლება მათი ხელით მოქმედებს ხშირ შემთხვევაში, როცა პირდაპირ არ შეუძლია ხელისუფლებას თქვათ ფიზიკური ანგარიშწორება მოაწყოს მოწინააღმდეგეზე, იყენებს ასეთ ძალებს. ასე რომ მათი ალიანსი მრავალმხრივია, რა თქმა უნდა. აი ქალბატონ თამარ, ვართ სიტუაციაში, როდესაც ერთი მხრივ ხელს ვაწერთ ასოცირების შეთანხმებას და ვამბობთ, რომ დასავლეთისკენ მივდივართ, მაგრამ მეორე მხრივ დგამთ რუსეთის მამებლურ ნაბიჯებს, აი ახლა ახსენეთ ალიანსი ზუსტად აი ამ რეაქციულ პრორუსულ ძალებთან. ამასთან შემოგვაქვს დისკრიმინაციული რეჟიმი, მოგვიანებით ვისაუბრებთ თეორემაში ამ თემაზე, როდესაც მაგალითად თურქეთის საზღვრის უკანონო გადმოკვეთის შემთხვევაში სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაგეკისრებათ, ხოლო რუსეთ საქართველოს საზღვრის გადმოკვეთის შემთხვევაში არ აგულისხმობ ოკუპირებულ ტერიტორიებზე საზღვრის მოკვეთას. ეს არის ბატონი შერიგების მინისტრის ზაქარიაშვილის მიერ ინიცირებული ცვლილებები ოკუპაციის კანონში. როგორ ფიქრობთ, სადამ მიიყვანს ქვეყანას ესეთი არათანმიმდევრული საგარეო პოლიტიკა? ასეთი არათანმიმდევრული და არის თუ არა არათანმიმდევრული? ზოგადად მე სწორედ მაგ სიტყვაზე შევჭირდი. არა, მგონია რომ არათანმიმდევრული იყოს, უბრალოდ ზოგჯერ გარეგნულად ეს ყველაფერი იფარება ლოზუნგებით, თითქოს და პროდასალური ლოზუნგებით, ხელმოწერით ასოციაციის ხელშეკრულებაზე, მაგრამ ეს ხელმოწერა არ იყო ამ ხელისუფლების ასე რომ ვთქვა დამსახურება და მათი შინაგანის სწრაფვის ასახვა, უბრალოდ ეს უკვე მომზადებული პროცესი იყო და ამ ხელისუფლებას არ შეეძლო ამის ჩაშლა, ისევე როგორც რუსეთს არ შეეძლო ამის ჩაშლა. მაგრამ სხვა შორის ძალიან ნიშანდობლივია, რომ სწორედ აი ამ ასოცირების მანამდეც, რა თქმა უნდა, გამოკვეთილი იყო ეს პრორუსული პოლიტიკა და ეს თავიდანვე სრულიად ნათელი იყო, მაგრამ ძალიან გაძლიერდა აი ეს ანტიევროპული ტენდენციები რეალურად და ეს ძალიან ნიშანდობლივია სწორედ აი ამ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ, იმიტომ რომ ეს იძულებითი ნაბიჯი იყო და საქმე
საქმით ყოველნაირად ცდილობენ, რომ ეს ჩაშალონ, ეს ავიზო რეჟიმის გამკაცრებაც ფაქტურად რითიც ხელი შეუშალეს სწორედ ინვესტიციებს მთელ რიგ ადამიანებს დასავლეთიდან, რომლებიც საქართველოში რაღაც საქმიანობას ეწეოდნენ, ასე შემდეგ, აი ეს თავდასხმები, ეს დაღადაღებები რაღაც სასაცილო და აღმაშფოთებელი პრეზიდენტის კონების და ასე შემდეგ და მთელი რიგი სხვა ეს ბოლოხანებში განვითარებული მოვლენები, გაჩაღება ფიზიკური ძალადობის თავისუფალი ზონის წინააღმდეგ და ყველაფერი, რომელი ერთი ჩამოთვალო, ეს ყველაფერი მიმართულია რეალურად დასავლური პოლიტიკის წინააღმდეგ, სინამდვილეში, აი ლოზუნგების უკან საქმით კეთდება ყველაფერი, რაც იწვევს ჩვენი დასავლური პარტნიორების აშკარა უკმაყოფილებას. დიდი მადლობა ქალბატონო თამარი მისთვის, რომ გამონახეთ თეორემაში მონაწილეობისთვის. გემშვიდობები მომავალში შეხვედრის იმედით, რა საკვირველია.